ახ ჩვენ ვართ ყველგან იქ სადაც საქართველოა, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია. მოგესალმებით, ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდოს, ვინც ახლა გვიყურებს ჩვენს ფანპეიჯზე რადიო არ დაიდარდო, ეთერშია თაკო მელიქიშვილი და რასთორია, დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, უნიჭიერესი, ულამაზესი მანანა თოდაძე. მოგესალმები მანანა, დიდი მადლობა. მოგესალმები. ფანტასტიკურ ფორმაში ხარ, მინდა აღვნიშნო და აი მაინტერესებს საიდუმლო. როგორ შეიძლება რომ ადამიანი სულ ესე ლამაზად გამოიყურებოდეს, სულ ფორმაში იყოს? საიდუმლო, ყველაზე მაგარი საიდუმლო იცი რა არის ჩემო თაკო? აბა რა არის? ის რომ თილას რომ ვიღვიძებ, მიხარია, უბრალოდ ჯანმრთელად ვარ, ცოცხალი ვარ. მზეა მოდის, დღეს წვიმა იყო მართალია, მაგრამ ანუ ამინდი არ მოქმედებს, ამინდი არ მოქმედებს ჩემზე, ყველანაირი ამინდი მიყვარს. ჯერ ერთი, მეორე ძალიან მიყვარს ადამიანები, ურთიერთობები. იცი, არავისი არ მშურს, არავისთვის ცუდი აზრადაც არ მინდა რომ გავიგულო. ისე ხოთი შორს გამიგია რომ შური აბოროტებს, შური აბოროტებს, აბერებს ადამიანს, რა თქმა უნდა. შური თან აბერებს, თან ასუქებს, ასუქებს, აბერებს, ყველაფერი ერთად. აი როგორია მანანა თოდაძის ერთი დღე? აი გათენდა. გათენდა ჩემ და მე როგორც ვიცი თან ძალიან ბევრი გადაღებები გაქვს აი ამ ბოლო პერიოდში და ერთადერთი ჩემთვის ყველაზე რთულია დილას ადრე ადგომა, აი 7 საათზე ბიძავს ხოლმე ეს რამოდენიმე დღეა და რატო აი რასთან დაკავშირებით ვიცი რა გადაღება როა უნდა მოემზადო ხო სანამის უნდა მოემზადო და მიწევს ადრე ადგომა ერთადერთი აი დილას მიყვარს ძილი ეგ არის ჩემი დისკომფორტი ერთად და რომ საათზე იძინებ იცი რა გვიან სხვა სხვანაირად გვიან რა თქმა უნდა ძალიან მეყვარს ფილმების ყურება ძალიან მეყვარს როცა დაუშვათ რაღაცა აი ესე დაძაბული სიტუაცია საერთოდ ვცდილობ რომ ცუდი ინფორმაცია არ მოვისმინო ანუ საინფორმაციოებს არ უყურებ საინფორმაციებს იშვიათად და Facebook-საც იშვიათად შევდივარ უკვე ბოლო პერიოდში იმიტომ რომ ძალიან არ მომწონს ადამიანები ერთმანეთს რომ ლანძღავი რაღაცა ჩემს ძალიან მოქმედებს და ამიტომ ხო რა სასურველი არ არის რა თქმა უნდა და რო ისმინო და წაიკითხო ცუდი რაღაცეები, ხო? მე პირიქით შევდივარ, ვალაიქებ, ყველა სიყვარულს უხსნი, გულებს უგზავნი და მე ვცდილობ რომ პოზიტიური მდგომარეობა, პოზიტიურ მდგომარეობაში ვიყო. კარ ფილმებს უსმენ. და ეს პოზიტივიც გაუზია რომ ახლობლებს, ოჯახის წევრებს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მე თითქოს ვალდებულება მაქვს იმისი რომ ყველა ჩემი ახლობალი გავამხნევო, დეპრესია არ დაემართოს და სულ პოზიტიურ და კაი ხასიათზე ვარ და გემრიელ საჭმელებს ვაკეთებ და რო ვაჭმე მე ადამიანი რო ჭამს გემრიელ საჭმელს რა კაი ხასიათზე დგება ავიწყდება მაგო პრობლემა დიეტაზე ვარ სულ სულ ხასიათზე აი დღეს არ ვარ იმიტომ რომ როგორ შეიძლება ორგანიზმი აჯიმჟილებს და ორგანოები ერთმანეთს ებრძვიან კი აშკარად მოქმედებს მე უკვე განწყობაზე უნდა ჭამოის რასაც მოგთხოვს ორგანიზმი და შენი ყოფილი ხარ დიეტაზე ეხა რო გითხრათ დიეტაზე ანუ აი გაქვს ხოლმე თქვა პრობლემა არა არა ესეთი რაღაცა არა მაქვს მე იცი როგორა ვარ მე ძალიან უსმენ ჩემს შინაგან მოთხოვნილებას ორგანიზმი არის ყველაზე კარგი ექიმი ყველაზე კარგი დიეტოლოგი არის შენი საკუთარი ორგანიზმი უბრალოდ უნდა მიაქციო ყურადღება და პატივის შენ საკუთარ თავს და შინაგან სამყაროს ის აუცილებლად გიკარნახებს იმას რა მიირთვა და რა დოზით რა დოზით ხო რა თქმა უნდა რა დოზით საერთოდ ახლა მე უფრო ვცდილობ რომ ცოტა და ხშირად ვჭამო რაღაცა ის ცომი ტკბილი იცი რა სიმართლე რო გითხრა ხო რო გითხრა დიეტას ვიცავ და რაღაცა ეგ არ იქნება მართალი არ ვიქნები მართალი მე თუ მინდა თუ ორგანიზმი მთხოვს, მე აუცილებლად იმას მივირთმევ. მე არ ვაწვალებ ორგანიზმს. ერთი ლუკმა, ორი ლუკმა, სავსებით საკმარისია ტკბილი შოკოლადი ძალიან მოგინდება, ხო, ნუ რა, ხო, თუ მოგინდება, რაღაცა ზომიერება უნდა იყოს, ერთადერთი ზომიერებას ვიცავ. და უშო თუ ტორტიც მომი და ტორტიც მიჭამია ყოველთვის სიამოვნები. თუ არ მინდა რა, მე მაინც ამაინც ეთყობა მაინც ფსიქოლოგიურად როგორ მომზადებული ვარ ამისთვის და მაინც ამაინც ტკბილეული აკეყოს, არც მეანება. ერთადერთი ჩემთვის არის ყოველ ზე მთავარი რასაც მე ვჭამ აი ყოველდღიურად ყოველდღიურად რომ აი უარს რო ვერ ვეუნები საკუთარ თავს ეს არის ხილი ხენი აი გიჟდება არის რომელიმე ხილი გამოტამი ვაშლი და ატამი ნუ ატამის სეზონი როა აი არის დღეს შევლე ერთი კილო და წყალს რაც შეეხება აი რო ამბობენ რომ უზმოზე რაღაცა გაიგუძებ თუ არა ეგრევე წყალი უნდა დავლიოთ ლიტრამდე თუნდაც შორის მე ისედაც მიყვარს წყალი მე აბსოლუტურად აი ჩემი თავი დავიჭირე იმაში რომ დღის განმავლობაში აი მინდა არ მინდა ერთ შევლე ერთი დიდ
ჩიკად წვარი დავისხა და გადავკრა კარგად გემრიელად. თან პლუს ყველაფერთან გაზიანი სასმელი არის. არა, რაღაცა იმი ყვარს წყალი, აი რა ვქნა. ბავშვიდან ესე ვარ, დილას რო ვდგები, აუცილებლად ერთი ჭიქა წყალი უნდა დავლი. ხო, მე ბევრისგან გამიგია, რომ არ მიყვარს. თუმცა ამბობენ, რომ აი ნელ-ნელა, თუ ყოველდღურად შეესდები, რომ ცოტ-ცოტა მაინც დალიო, მე შეეჩვევა ორგანიზმი და უფრო. ეთქობა, იცი რა, მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს ორგანიზმს ეთქობა არ ჭირდება იმდენი დოზი წყალი. ეს ყველაფერი არის ორგანიზმიდან, ეხლა ძალით დალიო, იმიტომ რომ საჭიროა, ესე არ ხდება. კარგი, მე კერძებზეც მინდა ვისაუბროთ, აი აღნიშნე, რომ და ზოგადად ცნობილია ყველასთვის, რომ ძალიან გემრიელ კერძებს ამზადებს მანანა თოდაძე და რამდენად ხშირად ფუსფუსებ ხოლმე სამზარეულოში და რომელი კერძი აი ყველაზე მეტად, რომელსაც იგივე მეგობრები როცა მოდიან შენთან, უნდა მოამზადო. რატომღაც პირველ ადგილზე გავიდა ლობიო ჩემს მენიუში. მე ლობიო უყვარს ყველას აბსოლუტურად, ხო. არა, რა თქმა უნდა, მე ძალიან ბევრ რაღაცებს ვაკეთებ. დაიდარდო სადილებს. მე მიყვარს ხათაშორის კეთებას, ახში როცა ვარ, ყოველთვის ვაკეთებ სადილს, იმიტომ რომ ჩემთან სულ დადიან, დღე არ გავარო ვინმე ამ. მიუხედავად რეგულაციებისა, მაინც არის რეგულაციებია. რა თქმა უნდა, მე რა, რეგულაციები რატომ მიშლის ხელს, არ მიშლის, რომ ვიცი რომ უსაფრთხოა და ყველა დაცულები ვართ და ყველა ფერს. ზოგი აცრილი, ზოგს გადატანილი, ზოგს რაღაცა, ზოგს რაღაცა და მე დიდი სიამოვნებით მასპინძლობ ნებისმიერ ადამიანს, ვინც არ უნდა მოვიდეს და მე სადილი სულ მაქვს ახში. ყოველთვის მზადხარ მოკლეს სტუმრის. ხო, სტუმრის მზადვარ, იმიტომ რომ მე ეს მომდევს, აი ბავშვობიდან ჩემი ოჯახი იყო ძალიან სტუმართმოყვარე, სტუმრიანი ოჯახი, ხუთი შვილი ვიყავით ოჯახში, მიუხედავად ამისა, თელი ნათესაობა თუ კი ვინმე ყველა ჩვენთან მოდიოდა. თორე დედაჩემი ფანტასტიკურად აკეთებდა სადილებს, არაჩვეულებრივ ხაჭაპურებსაც ხობდა და აი ყველას უყვარდა ჩვენთან მოსვლა. აქვე კოვიდის თემასაც მინდა შევეხოთ, აი ამ რთულ პერიოდს, როცა არ არის კონცერტები, ძირითადად ანუ გადავინაცვლეთ ტელევიზიაში, ხო, როგორც მივხვდით, რომ თითქმის სულ გადაღებებია. რაღაცა ხო, რაღაცა მე მომწონს ეს მდგომარეობა, რომ ყველას აქვს სურვილი, რომ მიმიწიოს სხვადასხვა გადაცემებში. მე მადლობელი ვარ ყველასი, იმიტომ რომ ესე იგი აქტუალურია. დღესაც ტელევიზიიდან მოდი, დღესაც ტელევიზიიდან მოდი, ვარ უსაორზე ვიყავი გადაღებები, გუშინაც მქონა, გუშინ წინაც გადაღებები სხვადასხვა არხებზე და მე ყველას დიდი მადლობა მიდაუთხრა, ეთყობა ეს მაყურებელსაც, რაღაცა ინტერესი აქვს ჩემს მიმართ და ანუ რეიტინგს წერ და შესაბამისად იმიტომაც აქტიურობ. მე არ ვიცი რა რეიტინგი. სხვათაშორის გუშინ თხოვნების განმავლობაში, ანუ გუშინ საღამოს ეთერში როცა ვიყავი, მოითხოვეს რამოდენიმეჯერ თქვენი სიმღერა და აი აღნიშნე კიდე და ძალიან გაუხარდა ჩვენს რადიო მსმენელს, ვინც SMS-ების სახით ითხოვდა თქვენს სიმღერას, რომ მეთქე აი ხვალ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი სტუმარი იქნება თქო მანანა თოდაძე და დარწმუნებული ვარ ახლა ეს რადიო მსმენელი გვისმენს, იმიტომ რომ ძალიან თბილად მოგიხსენიათ. და ზოგადად უყარხართ ხალ, სწორედ ამიტომაც არის ესეთი მოთხოვნა თქვენზე. რაც შეეხება სიმღერას, რომელსაც დავაპრემიერებთ, ეს სიმღერა ჩემი ბავშვების სიმღერა, ძალიან მიყვარს და ძალიან მიხარია, რომ აი დღევანდელი დღიდან უკვე ჩვენს მუსიკალურ ბაზაში იქნება. ასია თუ ისია, ხო? ასია თუ ისია, ყველაფერი რიგზია, ყველას უკვირს. იძირება გემი, მაგრამ ყველაფერი როგორ არის კარგად. ხო, აი ეს მინდოდა მეკითხა. როგორ არის კარგად ყველაფერი? იცი რა, მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ იმედი არის აბსოლუტურად ყველაფერი ამ ცხოვრებაში. იმედი თუ არ აქვს ადამიანს, მაშინ სიცოცხლეს მთავრდება და ყველაფერი მთავრდება. იმედია ყველაფერი. რო იბადება ბავშვიც კი, რო ტირის, რატო ტირის ბავშვი? იმიტომ ტირის, რომ იმედი აქვს, რომ მიხედავენ და აჭმებენ საჭმელს და ტირის. იმიტომ რომ აი მე ერთხელ სხვათაშორის პატარა იმას ნოველას ვწერ, მე რაღაც ნოველები მაქვს და მე მინდა გამოუშვა აუცილებლად. და იმ ნოველაში მაქვს ზუსტად აი ეს თემა, იმედი. ეხა გემზე გადავალ ისე. მე მაინც მგონია რომ გემი იძირება, მაგრამ ყველაფერი რიგზია. იმიტომ რომ იმედი არ უნდა დავკარგოთ ჩვენ ადამიანებმა ცხოვრებაში, ყოველთვის უნდა ქონდეს იმის იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი არის უფლის ხელში. მე მინდა აქვე აი ეს წლები გავიხსენოთ, როცა ეს სიმღერა შეიქმნა, როცა თქვენ ეს სიმღერა ჩაწერეთ. ეს სიმღერა რო შეიქმნა, მაშინ იყო მართლა ისეთი არეული სიტუაცია, გარდამავალი სიტუაცია საქართველოში. სხვათაშორის ძალიან ზოგს მოწონდა, ზოგს არ მოწონდა ეს სიმღერა. არა და ეს სიმღერა იყო ძალიან აქტიური და აქტუალური და მე მიკვირს, რომ დღესაც აქტუალურია თვითონ ტექსტიდან გამომდინარე და თან ეს ახლებური ვერსია გავაკეთე, იმიტომ რომ მე შევამჩნიე, ძალიან დიდი მადლობა მინდა იმ ახალგაზრდებს, გადავუხადე იმ თინეიჯერებს, ვისაც მოსწონს ჩემი
სიმღერები და მე მიხარია რომ აი ჩემ სიმღერებს აქტიურად მღერიან და ქუჩაშიც რამდენი შემხოდი ახალგაზრდა და სიხარულით რომ აი მეიცით როგორ გყვართ თქვენი სიმღერები რაღაცა და მინდა რომ ახალგაზრდებმაც მოისმინონ აი ეს ძველი ჰიტები რაც ძალიან პოპულარული იყო და დღემდე რომ მოდის ესე იგი წლებს გაუძლო ხო ხედავთ აკო აი ამ სიმღერებმა მაშინ მართლა საუკეთესო სიმღერები კი ჩვენ ეს ვერსია თან არის თოდაძე 2019 წელს ხო 2019 წელს კი და 2019 წელს რამოდენიმე ღონისძიებაზე ერთად მოგვიწაყოფნა და მე მახსოვს აი იქ მე რა ხდება არის რეაქცია სიმღერაზე რამოდენიმეჯერ ქუჩაში მივიდა მოხენა კი ახლებური ვერსიაზე ცირაბზიშვილმა იმუშავა ცირაბზიშვილმა ხო გააკეთა რაღაცა ძალიან ისეთი საინტერესო და რა ყველა ნებისმიერ გემოვნებას რო დააკმაყოფილებს და აქვე ტექსტის ავტორი და მუსიკის ავტორი ტექსტის ავტორი გახდა ნაცვიშვილი და მუსიკის ავტორი გახდა როგორც ყოველთვის ბორიშხიანი. ბორიშხიანი. კი, უჯერესი ადამიანი. სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ, რადგან ამდენი გადაღებებია, შესაბამისად არ ჩერდება მანანა თოდაძე და არის თუ არა რაღაც ახალი სიმღერები, რომელზეც მუშაობ და რომელიც იქნება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე არ წყნარდები, არ ამჭირდები. მე ვფიქრობ, რომ არ გაძლევს საშუალება ტელევიზია და დაწყნარდე. იმიტომ რომ სულ მეძახი ერთი და იგივე ხო ვერ ვიმღერე, მე იძულებული ვარ უკვე განვაახლო ან ძველი სიმღერები, ან ახალი შევქონა. ახლებიც მაქვს ძალიან კარგი საინტერესო ბოლო პერიოდში ჩავწერე ძალიან კარგი სიმღერები თქვენთანაც გაშერდა რამოდენიმე სიმღერა და რა ვიცი ძველი სიმღერები და რომელიმე სიმღერის ახლებულ ვერსიაზე თუ მუშაობ აი როგორც ეს არის მაგალითად თუ ვიცი ეხლა სხვათაშორის ძალიან სერიოზულ პროგრამას ვაკეთებ ორკესტრთან ერთად კი, იმიტომ რომ მქონდა მე უკვე ერთი კონცერტი ორკესტრთან და ნუ ისეთი ბედნიერი ვიყავი, რომ არ ვიცი, ეს არის ჩემთვის ყველაფერი, ლაივში რომ ღერიხარ, ცოცხლად რომ ღერიხარ, ორკესტრი რომ გიდგას შესანიშნავი უკან და ნუ აი ამას მაინც არაფერი არ შეედრება და მე მაინც მინდა რომ აი ცოტა აი ამ კუთხით წავიდე და სხვათაშორის აი ნიკა ნიკვაშვილია ჩემი მუსიკალური პროდიუსერი რო ეთქან, უნიჭიერესი პიანისტი, უნიჭიერესი კომპოზიტორი, უნიჭიერესი არანჟირების ავტორი გახლავთ მრავალი ნაწარმოებების ალბათ მაყურებელს ბევრჯერ უნახი ავტოგრაფი გადაცემა სადაც მუსიკალური ხელმძღვანელი აი მუსიკალური გაფორმება რაც არის ყველაფერი არის ნიკა ნიკვაშვილის და ჩვენ ესე იგი ჩამოვყალიბდით უკვე ჩამოვწერეთ პროგრამა თანამშრომლობთ გავაკეთეთ პროგრამა აი ისეთ სიმღერები ვიპოვე ჩემი ძველი რომელიც მაყურებელს საერთოდ არ აქვს მოსმენილი და საინტერესო ვაცოცხლებ აი ამ სიმღერებს და უფრო ვაძლევთ ძალიან ესეთი თანამედროვე ჟღერადობა თანამედროვე ჟღერადობით თანამედროვე სტილით მინდა წარუდგინო ჩვენს ძვირფას მსმენელს ახალი თაობისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება და კი რა თქმა უნდა ვინც იცის მათთვის ახლებური ვერსია ძალიან საინტერესოა რა თქმა უნდა და გადავწყვიტე მე ახლა მთელი ჩემი ახალგაზრდობა ჩემი ბავშვობა გავატარე ჯაზით და როკის სიმღერები და მე მინდა დაუბრუნდე აი იმ სტილს რაც მქონდა ადრე და რამოდენიმე ნაწარმოები როკი ბლუზი ანუ მრავალფეროვანი იქნება. მრავალფეროვანი იქნება პროგრამა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქნება აბსოლუტურად გათვლილი ყველა გემოვნების და ყველა თაობაზე, ალბათ. და ყველა თაობაზე, რა თქმა უნდა. ყველა თაობაზე, იმიტომ რომ ძველ თაობას ახსოვს ის ჩემი სიმღერები და ახალი თაობა უკვე მოისმენს ახალი ინტერპრეტაციით. იმას ხო უყურს ძველ თაობას ჩემი სიმღერები, ხო? დიდი მადლობა ყველას. ძველი თაობა გაიხსენებს, იწლებს, ახალი კი შეიყვარებს. სხვათაშორის მინდა გითხრა ჩემო ძვირფასო, რომ ძველი თაობა ისეთი განვითარებული იყო იმ პერიოდში და გემოვნებიანი და ისეთი გემოვნებიანი იყო მოყოლებული ბიტლსები და ლედზეპელინგი, ჯანი ჯოპლინი, ელა ფიჯერალდი ეს ყველაფერი ზეპირად იცოდნენ და არაჩო ყველაფერს უსმენდნენ იმ პერიოდში და უსმენდით სულ ყველა ერთად ღირებულიც იქნებოდა ღირებულიც იყო და ეხა მე მინდა მაინც აი ის გავაცოცხლო აი ეს ძველი პერიოდი და ახლებურად მივაწოდო ჩემს საყვარელ მსმენელს და ჩემს საყვარელ და თქვენს კონცერტზე აი ყველაზე მეტად მოთხოვნადი სიმღერა რომელი არის აი რომელსაც რომის გამეორებასაც ითხოვს ხოლმე მაყურებელი. სხვათაშორის აი ხო რო ვა უკვე შეგვიძლია გამოვარჩიოთ რომ გამოვარჩიემ რა თქმა უნდა. აი ყველაზე დიდი რეიტინგი ქონდა ყოველთვის და დღესაც აქტუალურია ტანგო. ტანგო. ჩაბნელებულა სცენა. აი ამ სიმღერებზე დაქორწინდნენ რამდენიმე წვილი, ზოგი გაშორდა. გაშორდა კიდე დაქორწინდნენ. ხო, ღმერთმა ყველა ჯამძელა დამღობოზა. აი დღემდე მე აი ზუსტად ნიკა ნიკვაშვილმა გამიკეთა ახალი ვერსია. მე არ ვიცი თქვენთან იყო გაჟღერებული თუ არა. არ მოგისმენება. ახალი ვერსია ისეთი საოცრება პირდაპირ.
ტელევიზიაში კი გაჟღერდა, ტელევიზიაში გაჟღერდა რამოდენიმეჯერ. ჯაჯენძის შოუშიც გაჟღერდა, ვიცეკვეთმე და ჯაჯენძე კინაღამ წამაქცია შუა ცეკვაში. გია ჯაჯენძეს მაგრამ ძალიან უყვარხართ. იყო რაღაც გარკვეული ჭორები თქვენზე? ჭორები კი არ იყო, გამოვიდა კაცი და ოფიციალურად გამოაცხადა იმაში. ტელევიზი ასე არ ვიყავი. იცით მე დღეს თქვენ საიდუმლო უნდა გაგიმხილოთ და ყველა უყურებს გაოცებული. ჩემი შეყვარებული არის მანანა თოდაძე. რა მომივიდა კიდევ გადავარდის კამიდან. მოვიკითხოთ, მე ვიცი რომ გიას არ დაიდარდო, ძალიან უყვარს და ხშირად მისვენს ხოლმე და მოვიკითხოთ დიდი სიყვარული. აი ეს ჩვენი შეყვარებული, ჩვენი შეყვარებული სიტუაცია გადაიზარდა და ხა და ფლირტი და ნუ არაჩვეულებრივი მეგობარია, ქიშდები, ისე მეყვარს გია, გია ჩემი საყვარელი ადამიანი. აი ეს იმავშე ვერთობით რო იტყვია. სასიყვარულო ისტორია. ეგ უფრო საინტერესო. რა თქმა უნდა, ხა რას ვიგონებთ ხან რას. არა მართლა ხდება ესე ხან ტყეში ვიკარგებით. ერთხელ ერთად მიდიოდით კახეთში ჟურიში მიგვიწვიეს და ესე იგი ისეთ ლამაზი ყო შემოდგომა, ფოთლები ყრია და მოდი სურათები გადავიღო და გადავედი და მე გამიწურდა ფეხი და წავიქცა იქ. ისე მოხდა ესე ჩამეღუთ რაღაცნაირად და სასიყვარულო ფოტო გამოვიდა. ხო გამოვიდა და დამწერს მანანას ეშინია ტყეში შესულის. ვიღაცა წერს კომენტარებში, ვერ გავიგე დათმა გადაგიღო სურათიო. ან რა გინდა ტყეშიო. მოიმე, აი ეს ხალიცობ, იცი, იმიტომ რომ აი მიყვარს იუმორი საერთოდ და მიყვარს რომ ადამიანებს უხარიათ. საოცარი ადამიანია გიაც და შეუძლია რომ პოზიტიური აროს კი ბატონო, პოზიტიური ადამიანი. კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ფიქრობ დროა უკვე გავაჟღეროთ სიმღერა, რომელსაც ამდენი ვისაუბრეთ, ეს გახლავთ ასია თუ ისია. ყველაფერი რიგზია, იძირება გემი, მაგრამ ყველაფერი რიგზია მაინც. ხო, ყველაფერი მაინც რიგზია. არი ნერვიულო, ყველაფერი რიგზია. არ დაიდარდოთ ხახნა. ეთერშია რადიო დუეტი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და სიახლეებით გელი თუ ახლა მომავალში ჩვენთან ისევ და ისევ.